Sagamo mshvidobi sa megobrebom, mogesalmebit qvelas, mshvidoba qvelas. Dres metat saotsari ambavi unda mogiqvet. Tu mzat khart tken am ambistvis, me mgoni mzat khart. Tken mogixsenebat sanam shema miatsdebian erti or sitqas getqvit, chem dghevandel Facebook-is situatsiasan dakavshirebit. Dumblock, ეს ორი დღით, ანუ დამბლოკვა ის იმას ნიშნავს, რომ პოსტებს ვერ წერ, ერთადერთი ლაიფი შემიძლია ჩავწერო და კომენტარებს ვერ გიკომენტარებთ, ვერ ვფოსტავ, ვთქვათ რამე ინფორმაციას, ლინკს ვერ ვაზიარებ და ასე შემდეგ. გიგული დაბლოკილი ვარ ორი დღით, ისეთი აქტიური ვარ მე, რომ დამბლოკეს ორი დღით. მაგრამ ეხლა მინდა რაღაც საინტერესო ამბავი მოგიყვეთ, რაც დღეს ასევე ჩემ ცხოვრებაში კვლავ გაიხსნა. გამახსენა, შემახსენა თავი, რომ აქ ვარ, აქ ვარ, უნდა გავიცხდებიო და სწორედ ეს ამბავი მინდა მოგიყვეთ. არ ვიცი საიდან დავიწყო, მაგრამ ვეცდები, რომ დავიწყო. ერთი ადამიანს რომ შემომიერთდება, მაშინ დავიწყებ. Შეგიძლიათ დამიდასტუროთ, რომ ხმა კარგად ისმის? Თუ ხმა კარგად ისმის, მაშინ ძალიან კარგი იქნება. Აი, მშვიდობა, შემომიერთდა ერთი ადამიანი და გელოდებოდი ზუსტად შენ, რადგან თავიდან ბოლომდე ამ ისტორიის დაწყება აუცილებელია, რომ დარჩე, აუცილებელია, რომ თავიდანვე გქონდეს მოსმენილი ეს ისტორია და მინდა არაჩვეულებრივი ისტორია მოგიყვეთ. Ერთი სიტყვით დღეს დილით რომ გავიგვიძე, ასეთი პოსტი დამხვდა Facebook-ზე. Ახლა მე თქვენ და სტიკერს გაჩვენებთ, სტიკერს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. Და ამით დავიწყებ, როგორც დაიწყო დილა, მეც ამ პოსტით დავიწყებ, მეგობრებო. Ესე იგი, მეგობრებო, ეს არის მაო. თქვენ მარცხნივ, უბრალოდ ხო, მარცხნივ ხედავთ მაოს და მარჯვნივ ხედავთ თამარ მეფის უმცროს დას რუსუდანს, რომელიც არის ესე იგი ბიზანტიის დედოფალი იყო ერთ დროს, შემდეგ მას მის მეუღლეს თვალები დასთხარეს და მას ისი იძულებული გახდა, რომ საქართველოში უკან წამოსულიყო და თავი შეეფარებინა საქართველოსთვის, თავისი უმცროსი შვილებით. ესენი იყვნენ 2-სა და 3 წლის თუ არ ვცდები, ზუსტად თუ არ დაახლოებით ეგრე იყვნენ 5 წლამდე ბავშვები. ორი ბავშვი წამოვიდა საქართველოში და საქართველოში მან მიიღო თამარ მეფისგან დახმარება და ასევე ძალიან დიდი როლი ითამაშეს მისმა შვილებმა ტაო კლარჯეთის განვითარებაში. ეხლა რაც შეეხება მინდა გითხრათ, რატომ დავიწყე ამ ისტორიით. მეგობრებო, მაო გავიცანი ჰოლოდროპულ სუნთქვაზე ერთი წლის წინ დაახლოებით და ჩვენ გვქონდა ერთმანეთში საუბარი, როდესაც წრიულ გასაუბრებაზე ჰოლოდროპულზე ჩვენ ერთმანეთის ისტორიები მოვისმინეთ, რაღაც ძალიან გავდა ერთმანეთის ისტორიები და იქ ძალიან სხვა კიდევ ბევრი რაღაცებიც მოხდა, მაგრამ ამით დავიწყებ და ამით გავაგრძელებ. მაოს ასეთი შეგრძნება ჰქონდა, რომ ის იყო ერთ დროს, ის იყო, ანუ თუ არ იყო, მას ჰქონდა შეხება თამარ მეფესთან, ხომ? მას ჰქონდა ეს შეგრძნება, რომ რეინკარნაციის პერიოდში ის ერთ დროს იყო თამარ მეფე. სხვათა შორის ამ თემაზე მე მაშინაც მუშაობდი, თამარ მეფის სცენარზე მუშაობდი და ძალიან დაკვირვებები მქონდა ესეთი მოხდენილი, ამას გაგმახილთ ახლა რა დაკვირვებები, ასევე კოლაჟებს გაჩვენებთ და ამ კოლაჟების მიხედვით მიხვდებით, რომ რაღაც საოცრება ხდება, რა მე თვითონაც საოცრებაში ვარ მოხვედრილი და გამოკვლევაში, მეგობრებო, და მინდა გითხრათ, რომ დღეს მაოს ვესაუბრე და ვუთხარი, რომ მაო მეთქვი ეს სურათი რომ ნახე, ეს არის რუსუდანი თამარ მეფის უმცროსი და გაგახსენ და მეთქვი, როცა ჩვენ თამაშობდით ნარდს, როგორ გითხარი მეთქვი, რომ მაო მე გამახსენ და შენ ვინც ხარ, შენ ხარ ჩემი და. როდესაც ჩვენ მეგობრებო ნარს თამაშობდით, აი ამ სტრატეგიულ თამაშებში
იმდენად ახლოს ვიყავით ჩვენ ერთად ერთმანეთთან, რომ შეგძლო მქონდა რომ ის იყო ჩემი და და მე ეს ვთხარი იმაოს. Და დღეს სწორედ ეს სურათი რომ ნახე კინაღამ გადავირიე, იმიტომ რომ ძალიან მსგავსება იყო. Ეხლა სურათებში შეიძლება იმდენად არ სურათი იმდენად ვერ აღიქვას ადამიანს როგორც სინამ ლაივში რომ ხედავ ადამიანს და აი ამის ნიადაგზე მე მინდა გითხრათ რომ კიდევ სხვა დაკვირვებები მინდა გაჩვენოთ. Ეხლა ამას გავთიშავ და გაჩვენოთ სხვა კოლაჟს, მეგობრებო. Ან იყოს ესეც აქ და უბრალოდ სხვა კოლაჟს დავამატებ. Სხვა კოლაჟს დავამატებ. ეს არის ის კოლაჟი წაიშალა. Მოდი დავამატებ ამ კოლაჟს. Სურათი რო გქონდეს მთლიანობაში რო გქონდეს, თუ გინდა სხვა კოლაჟს დავამატებ მისას. Ეს არის დაბლა როგორც ხედავთ, შოთა რუსთაველი იცანით ალბათ და შოთა რუსთაველი ასევე ძალიან საინტერესო დაკვირვება იყო, როდესაც მე ანტონ ბალანჩივაძეს ლექციებს დავესწარი. ეს იყო სწორედ მე-12 საუკუნის პერიოდში შოთა რუსთაველის თემაზე ჰქონდა მას ეს 6 ლექცია, რომელიც არაჩვეულებრივი ლექციები იყო და ძალიან ბევრი რამ გავიგე მისგან. Და როდესაც მე შევადარე მათი სურათები, ხომ, ანუ ძალიან დაემთხვა. Ანუ ეს ყოველ შემთხვევაში აქ მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან საოცრებები ხდება. ეხლა კიდე დავამატებ სხვა კოლაჟს, მეგობრებო. სხვა კოლაჟი მინდა დავამატო. Ასევე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩემმა სულიერმა მღვდელმა გამაგზავნა ერთ-ერთ ფსიქოლოგთან, აქ იყო ეს ფსიქოლოგი ქალი, უნდა ყოფილიყო წესით და აღმოჩნდა, რომ ეს ფსიქოლოგი აღმოჩნდა მამაკაცი, იმიტომ რომ იმ ქალბატონს არ ეცალა და ბატონ მერაფს გავესაუბრე და როდესაც მე ბატონ მერაფს გავესაუბრე, წამომწდა ესეთი რამ, რომ მამაო თქო და არ არის ეს ადამიანი მამაო, არამედ ფსიქოლოგია. და როდესაც იმ პერიოდში მე ჯერ არ ვიცოდი, ამ კოლაჟების გაკეთება ჯერ არ მქონდა დაწყებული და რაღაცნაირად ვფიქრობდი, რომ ნეტა რატო წამომწდა ეს მამაო. დროთა განმავლობაში გაირკვა, რომ ბატონმა მერაფმა გამოიკვლიათ ამარ მეფის, ესე იგი, ყველანაირი გარეგნული ფაქტები და მან დააწერინა ხატი თამარის, რომელიც იყო სრულიად განსხვავებული იმ ხატებისგან, ვიდრე ჩვენ ვიცნობთ. და ბატონმა მერაფმა ვითხრა, რომ ეს ხატი შენ უნდა ნახო აუცილებლად და ბროშურაზე მანახა ეს ხატი ძალიან საინტერესოდ და ამ ხატს თვითონ თავად თუ გაჩვენებთ თქვენ თავად გამოიტანთ ასს რა არის აქ, ამის უკან რა დგას. დანარჩენზე ახლა გადავალ მე კიდე სხვა კოლაჟზე. ჩვენ ძალიან საინტერესო საუბრები გქონდა, მეგობრებო. ისეთი, რომ სერიოზული. ახლა მე უნდა გაჩვენოთ რა ახლა ეს კოლაჟი, მეგობრებო. ეს კოლაჟი არის, აქ ხედავთ თამარ მეფეს და ჩემს სურათს ერთმანეთთან შედარებულს. მის გვერდზე არის ჩემი მეუღლე და მე ვართ, ქვემოთ მე და ჩემი მეუღლე და ბავშვები და დავით სოსლანის სურათი. დავით სოსლანის კოლაჟი მინდა კიდევ ცოტა დიდად განახოთ. ადრე მქონდა ეს პოსტი დადებული და დამიბლოკეს, სხვათა შორის დამიბლოკეს კი არა და აღარ მაკოპირებინებენ იმ ლინკს. აი ეს არის, მეგობრებო, დავით სოსლანი, რომელიც ძალიან გავს ჩემს მეუღლეს, ან პირიქით ჩემი მეუღლე ძალიან გავს მას და ესეც ერთგვარი საოცარი დაკვირვება იყო ჩემი მხრიდან,
როდესაც მე ამ ყველაფრის დაგვირება დავიწყე, მოდი ახლა გავთიშავ ქვემოთ სტიკერს, თორე ყველაფერს ფარავს. Da, კიდევ ერთი კოლაჟი მინდა გაჩვენოთ, მეგობრებო. Კიდევ ერთი კოლაჟი. Კიდევ ერთი კოლაჟი მინდა გაჩვენოთ. Არ ვიცი სად დავდო. Აი ქვემოთ დავდებ. Ხედავთ ამ კოლაჟს, მეგობრებო, თუ გეფარებათ ისინი. Ეს არის გიორგი რუსის კოლაჟი, გიორგი რუსი გამოჩნდა ახლა აქ და გვერდით, მის გვერდით, ანუ გიორგი რუსის გვერდით, რომელი მამაკაციც არის, ამასთან მე ერთ დროს მქონდა ძალიან არასასიამოვნო სასიყვარულო ურთიერთობა და წავშლი ახლავე, დიდხანს არ გავაჩერებ. Კიდე მინდა გაჩვენოთ სხვა კოლაჟი. Და ეს სხვა კოლაჟი არის, ალბათ თქვენ იკითხავთ, ვინ არის ეს. Ეს სხვა კოლაჟი არის, მეგობრებო, ქვემოთ თუ იცანით ზაქარია მხარგრძელი და ქვემოთ ზაქარია მხარგრძელის ქვემოთ თუ იცანით ლევან რამიშვილი. Ესე იგი, მეგობრებო, ამ ყველა პიროვნებას მე ვიცნობ და დროთა განმავლობაში გამაცნო სამყარო. მოდი ახლა წავშლი მე ამ ყველას, თქვენ დაახლოებით დაიმახსოვრთ, ან იყოს ესენი, იყოს ესენი, ეგრე როგორც არის. Თუ საჭირო გახდა, მე ამას დავტოვებ კიდე. გიორგი რუსაც დავდებ, არა უშავს იყოს ის. ისიც. რო დაახლოებით იცოდეთ რა ხდება. Ესე იგი, მეგობრებო, აქ არის საინტერესო ინფორმაციები. Აი თვალები ჩანშე, მთავარია თვალები და პირი ჩანდეს, დანარჩენი ისე მნიშვნელოვანი არ არის. Აქ არის ახლა ნიუანსებში, როგორც ესეთი, რომ ჩვენ დავინახოთ ზუსტი მსგავსებები, შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ ჩვენ გვაქვს დაახლოებით მსგავსებები თვალების, აი მთავარია თვალები, თვალებს დააკვირდეთ თქვენ და ეს ადამიანები გაიცნოთ ლაივში, იმიტომ რომ ესე სურათები, როგორც გითხარით, მე მაგალითად ძალიან მრგვალი ჩანვარ სურათებზე, მიუხედავთ იმისა, რომ არ ვარ მრგვალი. ესე მრგვალი არ ვარ, როგორც კამერა აღიქვავს. და ასევე ეს ადამიანები, რომლებიც ახლა აქ ჩანან, ხომ? ესენი არიან მსგავსებები დაახლოებით იმ ტიპაჟებისა, რომლებიც შემოგვრჩა, ხო? იმ ფრესკებიდან შემოგვრჩა, ძირითადად ახლა ფრესკებიდან ვინც შემოგვრჩა, ის შეიძლება შევადაროთ, თორემ დარანჯერი ხო ფანტაზიით ვინ რას იფიქრებს, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ახლა მე წაგიკითხავთ ერთ პოსტს, რომელიც დავწერე, არ ვიცი როდის დავწერე, მაგრამ YouTube-ზე შენახული აღმოჩნდა ეს ტექსტი და როდესაც ეს დაკვირვებები მე მოვახდინე, ხომ? მივხვდი, რომ რაღაცაშია საქმე, ანუ რაღაცას სამყარო საუბრობს, ხდებით, და როგორ საუბრობს ახლა სამყარო, კიდევ ერთხელ მინდა წაგიკითხოთ საიდან და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ამას ქვია, ესე დავარქვი, ყველაფერი ასე დაიწყო. მამაჩემმა სამშობიაროში ექიმს რომ კითხა, გოგოა თუ ბიჭიო, ასე უპასუხა ექიმმა: გოგოა, გოგო, თამარ მეფე დაიბადაო. ამიტომაც დამარქვა, გადამარქვეს თამარი. Და მეცინება ამაზე, რა თქმა უნდა, ამას ხუმრობით იხსენებდა ხოლმე ცხონებული მამაჩემი. მოკლედ, მოკლემეტრაჟიანი სადიპლომო ფილმი ვიყიდოთ დედა რომ გადავიღე, მამას პირდონმა თხოვნით მომმართა: აუ თამარ, თამარზე გადაიღე რა ფილმიო. სამი წელი ვფიქრობდი სცენარზე და საერთოდ აზრზე ვერ მოვდიოდი რა უნდა გადამეღო თამარზე. ერთხელ ლოცვების წიგნს ვათვალიერებდი და უკანა ყდაზე თამარის ჯვარი შევამჩნიე.
გავიფიქრე ნეტა ესეთ ჯვარს ადვიშოვით ხო და მეორე დღეს დეიდა ჩემი გვესტუმრა. საუბარში გაიგვა რომ დეიდა ჩემს ჩემთვის დიდი ხანია ჯვარი ჰქონდა საჩუქრად შენახული და თვითონაც გაკვირვებული დარჩა. Როცა ეს ჯვარი თამარის ჯვარის რეპლიკატი აღმოჩნდა. Მაგრამ ეს დამთხევა ჩემი სცენარის იდეის მოსაძებნად საკმარისი როდი აღმოჩნდა და კვლავ ვიყავი სცენარის იდეის ძიებაში, როცა მოკლე ხანში შემეძინა სამი შვილი, რის ნიადაგზეც მეფე ფსიქოლოგთან მიმართვა მომიწია. Ისიც ჩემი მამაოს რჩევით. Ფსიქოლოგთან ჩემი სცენარისთვის იდეის ძიების თემა, ან ფსიქოლოგთან ჩემი სცენარისთვის იდეის ძიების თემა წამოიჭრა და სასწაულებრივად დამებადა იდეა დამეწერა სცენარი თამარის სიყმაწვილე. Ამ თემამ გამიტაცა და წერას ვერ ვასწრებდი. სიუჟეტს უსწრებდა და სამყაროდან მოდიოდა უსაზღრო ინფორმაცია. ერთ-ერთი ინფორმაციის მეშვეობით აღმოაჩინა რომ მეც და თამარის ფრესკა ბეთანიაში, მხოლოდ ბეთანიაში, მეგობრებო, ბეთანიაში მხოლოდ ეს აღწერილი, ხალების სახესა და ყელზე ერთნაირად გვაქვს განლაგებული. Ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მე დავფიქრდი რეინკარნაციის სინამდვილეზე. რეინკარნაციის ან კლავგებითობის, მეგობრებო. Თამარისა და დავითის მოჭრილ მონეტას რომ გავეცანი, გამახსენდა ბავშვობაში დუშეთში გზას აგებდნენ და რატომღაც ძველი მონეტა ვიპოვე. Რას ვიფიქრებდი მაშინ თუ ეს თამარის მონეტა იქნებოდა, მაგრამ არ დამავიწყდება მონეტაზე გამოსახული ფიგურა. Და ამაზე ვიდეოც მაქვს, მეგობრებო, აქ YouTube გვერდზე, შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემს ლიკვიდი დოგმაზე და იქ გაეცნოთ თამარისა და დავითის მოჭრილ მონეტაზე რას ვსაუბრო. Ვინ გამიჩერებდა პატარა გოგოს ამ მონეტას, ვიღაცა მიიტაცა. Ბევრი რომ არ გავაგრძელო და არ დაგღალოთ, აქ გავჩერდები, თორემ მოსაყოლი რაც მაქვს, აწი ეხლა უნდა ვიცხებდეთ. Ეს იყო პირველი პოსტი, რაც მე ამ თემასთან დაკავშირებით დავწერე, მეგობრებო, და ეხლა მინდა გითხრათ, რომ დაკვირვება რაც დავწერე, აი ეხლა ქვემოთ კოლაჟის ასახული ოთხივე პირის მეშვეობით შეუძლებელია მივაწეროთ დამთხევას მსგავსი პირის მოყვანილობა და იდენტური სახელი თამარი და დემნა არა მყავს აკუი დემნა დამავიწყე მეგობრებო მოდი ხა დემნასაც დავამატებ დემნა დავამატოთ ესე იგი, აი ეს არის დემნა, მეგობრებო. Და ეხლა ამასთან დაკავშირებით წაგიკითხავთ კიდევ ერთ რამეს. Facebook-ზე დემნა გვასალიას განცხადება წავიკითხე. საქართველოში ვერ თუ არ ჩამოვალ იქ ბიზაჩემი მოკლით მე მოკრებაო. Მართალია სახუმარო არაა ეს და ვინც ისტორიაში ჩახედული ხართ, გეცოდინებათ რომ დემნა უფლისწული ბიძამისმა დაასაჭურისა და თვალები დასთხარა და მისი ქალიშვილი თამარი გაამეფა. აი თუ არის ჩემი მეუღლის მამა მომართ, აი ხო, ეს აღარ გვინდა. Ესე იგი, მეგობრებო, ეს როდესაც მე ამ დაკვირვებებს აწარმოებ და ვარ ერთ ამბავში მე თქვი ეს რა ხდება, რა არის ეს, ესეთი ამდენ დამთხევა არ არსებობს პროსტა და ვიფიქრე მე თქვი დემნა სად არის თქო რა და სწორედ აი ეს წავიკითხე მე Facebook-ზე დემნას განცხადება რომ დემნა ამბობს რომ საქართველოში ვერ ჩამოვალ ბიძაჩემი მოკლით მე მომკრებაო და ეგრევე გამახსენდა მე თქვი ბიძამისმა აცვა ჯვარს მოკლედ ბიძამისმა დაასაჭურეს თუმცა ეგ მერე სხვანაირად იყო ბიძამისმა არა მთელმა საეკლესიო საკრებულომ გამოუტანა მას გადაწყვეტილება რომ დაესაჭურესებინათ და დაეთხარა თვალები და გარდაიცვალა ეს ახალგაზრდა ბიჭი და სხვათა შორის მისი ფრესკა რო ამოვძებნე და მისი სურათები ძალიან დაემთხვა ერთმანეთს ისიც ძალიან გავს მოკლედ დამთხოვების მე არ მჯერა აქ სხვა საკითხთან გვაქვს საქმე და ერთი სიტყვით ეს საოცარი დაკვირვება დღესაც გრძელდება მეგობრებო და თუ გსურთ დამეხმარეთ ამ ძიებაში რა არის ეს ეხლა რაც შეხება ეზოთერიკა სამყაროს დავუსვი კითხვა ეს რაღა გამართა
რომ თუ მე ვარ თამარის რეინკარნაცია, მაშინ დევნა სადღა არის მეთქი? ცოტა გავიცინებ, რომ მართლა არ დაგძაბოთ. აი, ხო, ნუ ახლა ზოგი იძაბება ესეთი რაღაცების მოსმენის დროს, რა. და სასწაული მოხდა. მალე ვკითხულობ პოსტს დევნა გვასალიას კარიერის ზრდის შესახებ. მაშინ დავგუგლე დემნა უფლისწულის შემორჩენილი ფრესკა და აი ახლა კი ამ ყველაფრიდან თქვენ გამოიტანეთ საკუთარი აზრი, მეგობრებო. ესე იგი, ყველა სული იცით თქვენ რომ არის განხორციელებული, ყველა სული არის განხორციელებული. Აქ რამდენიმე ფაქტი სახეზია, მეგობრებო, და თქვენ ახლა არ ვიცი, ახართ მზად, არ ხართ მზად, ამ ინფორმაციების მისაღებად, მაგრამ ფაქტის სახეზია, ეს ინფორმაციები არსებობს. ამ მხრივ თვალი ბევრს აქვს ახელილი. ახლა რაც შეეხება კიდევ თამარს, არსებობენ ადამიანები ასევე გავიცანი ისინი, მეგობრებო, რომლებიც ზუსტად იგივე დაკვირვებებს აწარმოებენ, რაც მე ახლა გავაკეთე. ასევე ადარებენ ისინი, რომ არიან თამარი და მათ გარშემო ამოიცნეს შოთა რუსთაველიც, ისიც, ну, ყველა. Მოკლედ, როგორც ახლა მე აქ ფაქტები დაგიდეთ სურათებით და კოლაჟებით, ისინი ზუსტად იმას ამბობენ. ახლა მე რა მაინტერესებს, იცი, ამ ყველაფერ გამოკვლევაში? ის მაინტერესებს, მეგობრებო, რომ ეს ყველაფერი რას ნიშნავს, ხო? აი, რას უნდა ნიშნავდეს ის, რომ ჩვენ ესენი არ იშლება? გაიყვნენ ეგენი, რომ ჩვენ გვაქვს ერთ ძალიან საინტერესო ფაქტთან საკითხი. ეს არის ან კვლავგებითობა, ან რეინკარნაცია, ან კიდევ ან სიგიჟე, ხო? დავარქვათ, ან სიგიჟე, ან რეინკარნაცია. ამდენი დამთხოვა უბრალოდ წარმოუდგენლობაა. ეს არის დამთხოვა უფრო არანორმალურად მიმაჩნია, ვიდრე ის, რაც ახლა გავაჟღერეთ ჩვენ, ხო? მე ვფიქრობ ამ დაკვირვების ნიადაგზე, მეგობრებო, რომ ყველა ის ადამიანი, რომელსაც თავი გონია, თქვა, აი დააკვირდა, ხო, როგორც ჩემნაირად, მან ამოიცნო ის ადამიანი და ამბობს, რომ მეც ვიცნობ შოთა რუსთაველს, მეც ვიცნობ მაგალითად დავით სოსნანს, ზაქარია მხარგრძელს, გიორგი რუსს და ასე შემდეგ, ხო? მე ვფიქრობ, აქ რა საკითხთან გვაქვს საქმე? აი, თქვათ, ეზოთერული თვალსაზრისით რო ვიფიქროთ, არის ეს მაგალითად ეზოთერული თვალსაზრისით ის, რომ სულს შეუძლია დაიყოს მრავალ ადამიანში და განხორციელდეს მრავალ ადამიანში, თუ არის ეს უბრალოდ რაღაცა თვალის გახელა, რაც ჩვენ ჯერ არ გამოგვიკვლევიან კაცობრიობას, და ეს ფენომენი, ამ ფენომენს შეიძლება არ შევხვდივართ, მეგობრებო, და ვფიქრობ ეზოთერიკოსები, თუნდაც სასულიერო პირები, თუნდაც ნებისმიერი სულიერებასთან, ვინც ახლოს არის, რომ ერთად დასხდნენ და ამ თემაზე დაილაპარაკონ, თლად ისე უყაირო, თუ რას იძახიან ხოლმე, უყაიდო თუ რაღაცა, ესე თქვი, არ იქნება ცუდი, ძალიან კარგი იქნება, წაგვადგება. ასე რომ, მეგობრებო, ძალიან თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, მინდა თქვენი აზრი გავიგო, იმიტომ რომ 5 წელი ამ თემაზე ვმუშაობ და 5 წლის მანძილზე როგორ არის, იცი, დამავიწყდება ეს ამბავი და დღეს მაგალითად როგორც დღეს ისევ გამახსენებს თავს, ისევ ეს ადამიანი, ისევ სხვა ადამიანი გამოჩდება, ისევ სხვა კოლაჟი შეიქმნება და ასე შემდეგ, მეგობრებო. თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს მე ამ საკითხთან დაკავშირებით. ესენი მოკლედ არ წაიშალა და ხო, ურიგო, მადლობა თამარ, მთლად ურიგო არ იქნება, ხო? თადურიგო არ იქნება თუ სასულიერო პირები, თუ ეზოთერიკოსები, თუ ექსტრასენსები, თუ ვიღაცეები დასხდებიან და ამ თემაზე დაელაპარაკებიან. თქვენ თუ გახსოთ, მეგობრებო, გაჟღერდა მედიაში სოფია ლოგოსი იყო ასეთი, რომელიც ასევე ამბობდა, რომ თამარ მეფე არის ასევე რა, ანუ ამბობდა ადამიანი, რომ ის არის თამარ მეფის რეინკარნაცია და მან გაიხსენა. და სწორედ მე სოფია ლოგოსს დავუკავშირდი და სოფია ლოგოსთან ჩვენ საუბრები გვაქვს.
საუბრები მაქ და მას კოლაჟები ჯერ ჩემთვის არ უჩვენებია, მაგრამ ჩვენ ერთი და იგივე თემებს წავაწყდით და მივხვდით, რომ რაღაცაშია საქმე რა, ანუ საინტერესო ფენომენთან გვაქვს საკითხი. ეხლა რაში იყო აუცილებელი ფრესკებისა და სურათების შემორჩენა, მეგობრებო? Მოდი ეს გამოვრთოთ, აი ეხლა გამოვირთო. Tu arirtveba, nervebze mshles. Ratom iqo saciro? Albat imitom, ro adamianebs, anu reinkarnatsiis meshveobit, adamianebs tavisi tavi amoetsnot khomasia. Me ar vici, me magalitad ase miwichnev, ai am dakvirobis shemdeg qvelapers da tkveni azri mainteresebs momtseret megobrebo, ai მე როგორ გითხრათ რა, ეს ადვილი არ არის სულისთვის, სულის ასატანად, აი ამ ყველაფერს რომ შეადარებს და დაინახავს, ადვილი არ არის იმ ფენომენის მარტოდ გამოძიება, რაც ახლა ხდება, რაც ახლა გაჩვენეთ, თქვენ ხდები და ამიტომ თქვენი დახმარება ჩემთვის იქნება ძალიან დიდი დახმარება. უმუღაითო, ხო, უმუღაითოც არის ეს სიტყვა, კი, მადლობა რომ გამახსენეთ. Хода, ასე რომ თქვენ და ნუ ეხლა მოდი ესე ვთქვა, სამყარო ყოველთვის იმდენს გაჭდის, რამდენიც შეგიძლია აიტანო, ხო? ისი არ არის, რომ უცბად მოგაყრის ინფორმაციას და გაგაგიჟებს, ეგრე არ არის. და მით უმეტეს ეხლა თუ ამ ფენომენთან გვაქვს ჩვენ საკითხი, იგი და სხვა ნიუანსები არ მოგიღებით, მეგობრებო, ძალიან პირადულები. Და ძალიან პირადულებში ეს მხოლოდ მე ვიცი და თქვენ მაგალითად შეგიძლიათ მხოლოდ პირადში მკითხოთ, ესე საჯაროდ ძალიან გამიძნელდება ამის საჯაროდ გამოტანა რა და ეს არ იშლება მოკლედ რა. ხოდა მე ეხლა უნდა დაგემშვიდებოთ, იმიტომ რომ წასასვლელი ვარ. Წასასვლელი ვარ, მეგობრებო და რატომ მომინდა ეს დღეს მეთქვა, იცით? იმიტომ რომ დღეს იმხელა ენერგია მომივიდა, სწორედ იმ პოსტით ბალანჩივაძემ ვიდეო დადო თამარ მეფის დაზე რუსუდანზე და ეს ფრესკა რომ ვნახე და ისიც შევადარე, მე თქვი სიო, ეს აღარ მინდა უკვე ამის მოსმენა, მე უკვე დავიღალე. ეხლა თქვენ გააგრძელეთ. დავიღალე, მაგრამ რაში მეხმარება ეს? ეს სიტუაციები მე მეხმარება სცენარის წერაში, მეგობრებო, იმიტომ რომ დეტალურად მე მაძლევს ინფორმაციებს თუ რა როგორ შესაძლებელია ყოფილიყო. ეხლა მე ამით არ ვამტკიცე, უბრალოდ რომ ვიცოდეთ და დავაზუსტოთ რას ვამბობ ეხლა ამით. მე ამ ინფორმაციით ეხლა რაც მოგაწოდეთ, არ ვამტკიცებ იმას, რომ აუცილებლად რეინკარნაცია ვარ თამარის. აი კიდევ გეუბნებით რა. ეს არის გამოსაკვლევი ფენომენი, მეგობრებო. ეს არ არის ახლა მე რაც მოგაწოდეთ თქვენ ინფორმაცია, ის რომ აი ახლა მე თავში ამივარდა და უკვე თამარი მგონია თავი. მიუხედავად იმისა, რომ თამარი მქვია, თამარი ვარ, მაგრამ არ ვიცი თამარ მეფე ვიღავიოდეს მე. ჩემი გამოძახილებით ახლა მე რაც თქვათ, ჰოლოტროპულზე გამოვიძახე, ჰოლოტროპულის მერე კიდე სხვა დროს ჩემთან პირადში თუნდაც გამოვიძახე რა, ახლა სული კი არ გამოვიძახე, მაგრამ ინფორმაციები რაც გამოვიძახე, აი მედიტაციის მეშვეობით სცენარის გამო, ხო, გამოძახება როგორ ხდება ჩემთან, ნახეთ, მე წარმოვიდგენ სცენას მაქვს მაგალითად სცენარი დემნა უფლისწულის დასაჭურისება, ხო, აი ამ მომენტს მინდა განვიხილო სად რა ხდება, ანუ სიტუაცია მთლიანად საქართველოს წარმოვიდგენ, ანუ შევდივარ და ხო არის ეს კომპიუტერული თამაშები, მე ჩემს ფსიქიკაში ჩავდივარ და იქ ხვდები რომ რა ხდება, აბა იქ ის რა შვება, ის რა შვება, ის პერსონაჟი რა შვება, სად არის, როგორ გრძნობს თავს და ასე შემდეგ, მეგობრებო. და როდესაც ეს ჩემი მეუღლე მეუბნებოდა, შენ რატომ ღაწო ეგ სცენარიო, ისე არ გააკეთო რომ გააცოცხლო, ხდები? ხო და რატომაც არა მეთქვი, თუ გაცოცხლდება თვითონ თავად ეს სცენარი, ხო, მაგას რა ჯობია? მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჯერ სცენარის
წერის პერიოდში როცა ხარ ადამიანი, აქ მარტო ერთი ადამიანი ხარ, ეხა ამდენი პერსონაჟი გყავს, ან მით უმეტეს ისტორიული, ხო ძნელია ხა ერთმა ადამიანმა დაახასიათო ყველა. მართალია ისტორიული ცნობები გვაქვს რაღაც რაღაცები, მაგრამ ყველას არ გვაქვს, მეგობრებო, ყველას ისტორიული, ყველა ადამიანის, ყველა პერსონაჟის ისტორიული ცნობა ჩვენ არ გვაქვს. მაგალითად, ვინ იყო ივანე მხარგრძელი, ზაქარია მხარგრძელი, ამაზე ცნობები ჩვენ არ გვაქვს. მაგალითად, შოთა რუსთაველზე კი გვაქვს, თამარ მეფეზე გვაქვს, გიორგი მესამეზე გვაქვს, დევნა უფლისწულზე გვაქვს, მაგრამ დანარჩენებს ხო აღდგენა უნდათ, ანუ ხო ხო მათი ფსიქიკის, ფსიქოტიპაჟის დახასიათების დაწერა უნდა და ასე შემდეგ. ამ სცენარზე მუშაობა ადვილი არ არის. თან მით უმეტეს, რამდენ ადამიანს ვთხოვე, მე თქვი დამიდექით ხარში, მაგრამ ძალიან ძნელია, მესმის ვერ დამიდგნენ ხარში, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი ძებნა უნდა, ჩაცდომა უნდა, ის უნდა ის და ისევ და ისევ მარტო დავრჩი ამ სცენარის წერაზე და ხანდახან იმასაც ვიძახი ხოლმე, რომ მე ვთქვი, მე მღვდელს სპირიდონს ვეუბნო, რა გინდოდა, რას გადამეკიდე, მე ვთქვი ეს რომ მითხარი მაშინ, მაგრამ ჰა, რაღაც მოხდა, მითხრა, უნდა გაკეთდეს. ასე რომ მეგობრებო, ძალიან საინტერესო დაკვირვება არის ეს და თქვენს თუ დამეხმარებით ამ დაკვირვებაში, ეხლა რამდენი პერსონაჟი კიდე გამოჩნდება, ღმერთმა იცის. წავედი ახლა გემშვიდობებით. მიყვარხართ და აი მართლა ჩემს გვერდით მეგულებით ყველა.